Ondan her saat zgamo baş kuryeriz gundit bus tavarı temin bir sistem olunca bir şey sakıp sağlam şu da bir sak. Bin de sunu bir sıkıldım ama ilk kez 6 saat zgamo baş mümkün arı obdu umaklı sasulu Europa ile bir amdeni mesakit kızı obdeni maçörü seklesiyden gank otelini mozgulu bir tüsü plöy olması ile bir sak dgenaz. Sabatıyla koştuk kez ertirdik olası skandalur bir onu basılın kalabış ülülsin kopepoda. Kalabış ülülü Romel çıkılık nobiz bralda bit 4 xe lihti de saç cilt kez martma de bulur eklesi eşi davru neba sitxos. Zmin de sinu diz gadaç kotele bit gank otel sasulu Europa ile bir gamo satsiteli vada da uçestet. Madgar გვლი პერიოდი მონასტრებში მოუწევთ ცხოვრება. წმინდა სინოდის დღევანდელ გადაწყვეტილებაზე ნათია გოგსაძე საუბრობს პირდაპირ ეთერში. ნათია გისმენთ. ვასილ კალავიშვილი საპატრიარქოსთან დღეს ყოველასთვის მოულოდნელად გამოჩნდა. სხვა საკითხებთან ერთად, როგორც ცნობილი გახდა, დღის ბოლოს წმინდა სინოდმა დღეს განიხილა ვასილ კალავიშვილისა და კიდევ რამდენიმე სასულიერო პირისთვის უფლებამოსილების აღდგენის საკითხი. თუმცა წმინდა სინოდის გადაწყვეტილება ასეთია, რომ ეს საკითხი ჯერჯერობით გადაედა და გამოსაცდელი ვადით ეს ადამიანები ეკლესია მონასტრებში გაიგზავნებია. Ვასილ კალავიშვილი ჟურნალისტებმა საპატრიარქოსთან დღის 3 საათზე შენიშნეს. ეკლესიიდან განკვეთილი ყოფილი მოძღვარი დღეს უმაღლესი სასულიერო პირებისგან უფლებამოსილების აღდგენას ითხოვდა. თავად კალავიშვილი საპატრიარქოში ვიზიტის მიზეზებზე მედიასთან არ უსაუბრია. განცხადება სინოდის გადაწყვეტილების შესახებ დღეს მეუფე იობმა გააკეთა. წმინდა სინოდმა მოისმინა ვასილ კალავიშვილის და მღვდელ ვახტანგ მარგიანის წერილობით ითხოვნა დედა ეკლესიაში დაბრუნების შესახებ. Წმინდა სინოდმა იმჯელა ამ საკითხზე და განაჩინა ვასილ კალავიშვილისა და მღვდელ ვახტანგ მარგიანს მიეცათ საშუალება ბაღდადის და ვანის ეპარქიის მონასტერში სინანულისათვის გარკვეული დრო. ვასილ კალავიშვილის სახელი სკანდალურ და ხმაურიან ისტორიებს უკავშირდება. კურიერის არქივში მრავლად მოიძებნება კადრები, სადაც კარგად ჩანს, თუ რამდენად აგრესიულად უსწორდებოდა კალავიშვილი და მისი მრევლი იეღოველებს. ისინი ხშირად თავს ესხმოდნენ მათ და იეღოვას მოწმეთა ლიტერატურასაც ანადგურებდნენ. სწორედ ასეთი ფაქტების გამო კალავიშვილის წინააღმდეგ საქმე 2004 წელს სუსი ქონების განზრახ დაზიანებისა და ხულიგნობის მუხლით აღიძრა. მან სასჯელი 2008 წლის 25 ივლისს მოიხადა. დროებით ვემორჩილები საბერძნეთის ჭეშმარიტ ეკლესიას და დადგება დრო, რომ საქართველოს ეკლესია შეურიგდებოდა ყველაფერი გზა იქნება. წმინდა სინოდის გადაწყვეტილებას დღეს კიდევ ორი ადამიანი ელოდა, მამა ზაზა თევზაძე და კახაბერ კურტანიძე. მათ წინასწარი ინფორმაცია ჰქონდათ, რომ უმაღლესი სასულიერო კრება ეკლესიიდან მათ განკვეთას გეგმავდა. ინფორმაციები ჟურნალს მოგეხსენებათ და ზავსი რაღაცა არსებობს. არსებობს კითხები, რომელსაც უბრალოდ ვის მიმართაც არის დასმული, ეს კითხები შეიძლება დავაკლდეს, მოწესრიგდეს და გაცემული იქნას საზოგადოებისათვის. წმინდა სინოდმა თეატრ ბერიძის კამპანიაში მონაწილე სასულიერო პირებზე საუბარი და მათზე განცხადების გაკეთება საჭიროდ არ ჩათვალა. სინოდის ხდომა დღეს დილის 12 საათზე დაიწყო და დაახლოებით 6 საათს გაგრძელდა. უმაღლესმა სასულიერო პირებმა სხვა საკითხებთან ერთად დღეს ევროპისა და უცხოეთში არსებული ეპარქიების მდგომარეობა განიხილეს. და სულ ცოტა ხნის წინ რუსთავიორის ოფისში მოვიდა ვასილ კალავიშვილი, მან განცხადების გაკეთება ითხოვა. 8 საათზე კურიერის ანონსის გასვლის შემდეგ ის დაგვიკავშირდა და განაცხადა, რომ მას სინოდის გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით სულ სხვა ვერსია აქვს. ვასილ კალავიშვილი ამტკიცებს, რომ უმაღლესი სასულიერო კრებისთვის მისთვის უფლებამოსილების აღდგენის შესახებ თხოვნით არ მიუმართავს. დღეს დილით 10 საათზე დამიკავშირდნენ საპატრიარქოდან და მთხოვეს, რომ წავსულიყავი საპატრიარქოში, ვინაიდან იქ სინოდის კრება ტარდებოდა. როდესაც იქ მივედი, 12 საათზე დაიწყო სინოდის სხდომა, მე არც ვიცი იქ რა განიხილებოდა. დაახლოებით 3 საათზე დამთავრდა სინოდის სხდომა და თუ განიხილეს იქ ჩვენს შესახებ საკითხი, ეგაც დღემდის არ ვიცი, ხოლოდ რუსთავიორიდან შევიტყე, ვითომ მე რამე მოვინანიე. მე მოსანანებელი არაფერი არ ამაგდა, იმ ჩემ აშენებულ ეკლესიას რა თქმა უნდა არ დავთმობ. ვინაიდან ეს ეკლესია აშენებულია ხალხის კაპიკებით, ის რაც ვერ გამიკეთა დღევანდელმა თავრომმა თავისუფლების ინსტიტუტმა, ამას აკეთებს დღევანდელი საპატრიარქო. ეს სამარცხვინოა ქართველი ერისათვის. ნუ თუ მე 4 წელწად ნახევარი ციხეში ვიჯექი მართლმადიდებელი სარწმუნოების დამცვისათვის და ამას საპატრიარქო და თვით პატრიარქი ვერ მიფასებს. მე მოსანანებელი ვიმეორებ, არაფერი არ ამჭირს და არც მოვინანებ არაფერს. დავა კონკრეტოდ, არსებობდა თუ არა თქვენი წერილობით თხოვნა დედა ეკლესიაში და ბუნების შესახებ? მაშინ მაჩვენონ ჩემი წერილობით თხოვნა, არაფერი წერილობით თხოვნა მე სინოდის არ მიმართია. ეს არის კიდევ ერთხელ შეგახსენებ განცხადება, რომელიც ვასილ კალავიშვილმა სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა. წმინდა სინოდმა კი საკუთარი გადაწყვეტილების შესახებ დღეს ჟურნალისტებს მეუფე იობის განცხადებით ამცნო და ამ განცხადების მიხედვით ვასილ კალავიშვილს კიდევ რამდენიმე სასულიერო პირს სპეციალური ვადა უწესდებოდათ იმისთვის, რომ მათ გარკვეული დრო ეკლესია მონასტრებში გაატარონ.